მოგესალმებით. მიხარია, რომ ჩვენი რეკომენდაციები საიმედო და საინტერესო აღმოჩნდა თქვენთვის. ყოველივე ეს კი მეტ სტიმულს გვაძლევს, რათა გავაგრძელოთ სხვა სასარგებლო რჩევების გაზიარება. როდესაც კარფანჯის შერჩევას გადაწყვეტთ, არჩევანის გაკეთება გიწევთ მეტალოპლასმასისა და ალუმინის კარფანჯადას შორის. რას უნდა მივაქციოთ ამ დროს ყურადღება, როგორ შევარჩიოთ მწარმოებელი, როგორ შევარჩიოთ პროფილი და რომელი მათგანი იქნება უფრო მისაღები ჩვენი ობიექტისთვის. ჩვენ პირველ ბლოკში უკვე ვისაუბრეთ მეტალოპლასმასის კარფანჯარაზე. ახლა კი მინდა დეტალები გაგაცნოთ ალუმინის კარფანჯისა და ფასადის სისტემებზე. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩვენს ერთ-ერთ შესრულებულ ობიექტზე, ეს არის კოჯორში სამედიცინო ველნეს ცენტრი ბიოლი, სადაც წარმოდგენილია ჩვენი არაერთი ალუმინის კარფანჯარა. დღესდღეობით ალუმინის კარფანჯები წარმოადგენს კარფანჯებს შორის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ და ტენდენციურ პროდუქტს. პირველ რიგში გეტყვით რა კომპონენტებზე გავამახვილოთ ყურადღება. ეს არის ალუმინის პროფილი, თერმოხიდი, ფურნიტურა, მინაპაკეტი, აწყობა და მონტაჟი. მანამ სანამ თითოეულ მათგანს დეტალურად დავახასიათებდეთ, მინდა გაცნობოთ, რომ კომპანია დიოსთვის ალუმინის კარფანჯის და ფასადის სისტემები წარმოადგენს ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას. სწორედ ამიტომ მისი წარმოება მთელი საქართველოს მასშტაბით ფართოვდება და თქვენთვის ამ პროდუქტის მიღება უფრო მოკლე დროში ხელმისაწვდომ ფასად იქნება შესაძლებელი. მოგვიანებით ჩვენ შოურუმში გაგაცნობთ პროდუქტის დეტალურ მახასიათებლებს. მანამდე კი გაჩვენებთ ალუმინის სისტემის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ მოდელს, სლაიდურ კარს. სლაიდური კარი იხსნება კედლის გასწვრივ ჰორიზონტალურად. მისი გახსნის დროს სივრცე არ კავდება ოთახში. სლაიდური სისტემის დიდი ვიტრაჟების დახმარებით ოთახში შემოდის მზის შუქი, რაც სივრცეს უფრო მყუდროს ხდის. გარდა ამისა, განათებული ოთახი ვიზუალურად უფრო ფართოც ჩანს. სწორად შერჩეული და დამონტაჟებული სლაიდური სისტემა მარტივად იღება. პროფილში არ იჭედება, დახურულ მდგომარეობაში ვიტრაჟის სახე აქვს, საიდანაც ხედი კიდევ უფრო ლამაზია. გარდა ამისა, სლაიდური სისტემა პრაქტიკულია ნებისმიერი სივრცის განიავებისთვის. პირველ რიგში განვიხილოთ ალუმინის პროფილები. სწორად შერჩეულ ალუმინის პროფილს დიდი მნიშვნელობა აქვს კონსტრუქციის სიმყარისა და მდგრადობისთვის. გირჩევთ პროფილის შერჩევისას ყურადღება მიაქციოთ მის სიგანეს და პროფილის სისქეს. სიგანე სასურველია არ იყოს 55 მმ-ზე ნაკლები, ხოლო მისი კედლის სისქე მმ ნახევარზე ნაკლები. სპეციალურად ისეთი ობიექტებისთვის, სადაც მაღალი თბოიზოლაცია არის მოთხოვნილი, ჩვენი პარტნიორი კომპანია, პოლონური ფირმა Aluprof-ი წარმოგიდგენს სპეციალურ თბოიზოლაციის პროფილების ხაზს. ის პროფილები ჩვეულებრივი პროფილისგან განსხვავებით შეიცავს სპეციალურ რუბელს, რომელიც საგრძნობლად ამცირებს თბოგამტარობის კოეფიციენტს. ზოგადად ალუმინის პროფილებში განასხვავებენ ორ ტიპს. ეს არის იზოალუმინი და ალდოქსი, ეგრეთ წოდებული ცივი ალუმინი. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ალუმინის იზოპროფილი წარმოადგენს ალუმინის პროფილს, რომელშიც მოთავსებულია თერმოხიდი. შესაძლებელია აქამდე ამ მაკომპლექტებლისთვის ყურადღება არ მიგიქცევიათ, თუმცა ის ძალიან მნიშვნელოვანია. სწორედ თერმოხიდი უზრუნველყოფს ცივ და სუსხიან ამინში თქვენი თბილი და მყუდრო გარემოს დაცვას გარეთ არსებული სიცივისგან. ანალოგიურად ის გვიცავს ზაფხულში სიცხისგან. აქედან გამომდინარე, სასურველია თერმოხიდი დამზადებული იყოს დაბალი თბოგამტარობის მქონე მასალისგან და არავითარ შემთხვევაში პლასმასისგან. სწორედ ამიტომ კომპანია დიოში წარმოადგენილ ყველა პროფილში მოთავსებულია პოლიამიდის თერმოხიდი. შემდეგი კომპონენტია ფურნიტურა. გემახსოვრებას წინა ბლოკში მის მნიშვნელობაზე უკვე ვისაუბრეთ. სასურველია ფურნიტურის შერჩევა კონკრეტული პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე მოხდეს. აი მაგალითად, ჩვენ ვიყენებთ მხოლოდ გერმანული ხარისხის როტოს, გეუსა და ვალას ბრენდის ფურნიტურას. ახლა გადმოვინაცვლოთ ჩვენს საწარმოში. თუ გავითვალისწინებთ, რომ დამზადებული კარფანჯისა და ვიტრაჟების დაახლოებით 80% წარმოადგენს მინაპაკეტი, ხვდებით ალბათ რამდენად მნიშვნელოვანია მისი სწორად შერჩევა. გარდა იმისა, რომ გამოყენებული უნდა იყოს უმაღლესი ხარისხის მინა, აუცილებელია მისი სწორად აწყობა. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ უმაღლესი ხარისხის დანადგარებსა და თანამედროვე ევროპული ხარისხის მაკომპლექტებლებს. მოგეხსენებათ, ალუმინის კარფანჯების ერთ-ერთ უპირატესობას მისგან დიდი ვიტრაჟების დამზადება წარმოადგენს, რითვისაც აუცილებელია 6 მმ-იანი ნაწრთობი მინისგან დამზადებული მინაპაკეტების გამოყენება. ეს არის ის სტანდარტი, რომელსაც არასდროს არ უყვებთ. ჩვენთან ალუმინის კარფანჯის დაკომპლექტება ხდება, როგორც უკვე აღვნიშნეთ, გერმანული წარმოების ფურნიტურისა და ამერიკული ბრენდის Guardian-ის მინაპაკეტის გამოყენებით. ხოლო აწყობა ხორციელდება ევროპულ დანადგარებზე და დაცულია დამზადების ყველა ტექნოლოგია. ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ როგორც კადრში ხედავთ, ალუმინის პროფილების დაჭრისას მეტი სიზუსტისთვის აუცილებელია გამოვიყენოთ ორთავიანი ქერხი. ასევე მნიშვნელოვანია კუთხეების დაპრესვის შემდეგ ალუმინის კონსტრუქციის დაყოვნება მინიმუმ 12 საათით, რათა მასში გამოყენებული წებო ბოლომდე გამოშვეს შემდგომ დამუშავებამდე. კადრში ხედავთ ჩვენს მიერ განხორციელებულ ობიექტს სასტუმრო Degrow Design Hotels, სადაც დიოს მიერ წარმატებით განხორციელდა ალუმინის სამუშაოები. თუ გაქვთ მრავალფეროვანი და საინტერესო იდეები, მაშინ ფასადის სისტემებს სწორედ ის არის, რაც დაგაინტერესებთ. მინდა მიმართო არქიტექტორებსა და დიზაინერებს, რომ ჩვენთან არსებული პროფილების მრავალსახეობა და დიოს გუნდის გამოცდილება საშუალებას მოგცემთ განახორციელოთ ორიგინალური პროექტები. საფასადო სისტემებში განასხვავებენ სტანდარტულ და სილიკონური ტიპის ფასადს. ეს უკანასკნელი ქმნის მთლიანი მინის ეფექტს.
ამ პროდუქტს გირჩევთ ისეთ ობიექტებზე, როგორიც არის სასტუმროები, კლინიკები, კომერციული დაწესებულებები და ასე შემდეგ. მასთან ერთად დამატებით კომპლექსში ცენტრალურ შესასვლელ კარად შეგიძლიათ გამოიყენოთ სენსორული ან ბრუნავი კარი. ჩვენ ახლა მიმყოფებით Lexus Tbilisi-ის ცენტრში, სადაც დამონტაჟებული გვაქვს ისეთი ორიგინალური პროდუქტი, როგორიც ალუმინის დასაკეცი კარია. ის მარტივად მოძრაობს რელსზე, იხსნება სრულად და რაც თავარია, არ გააჩნია ზღურბლი. როგორც არაერთხელ აღვნიშნეთ, ხარისხიანი მონტაჟს უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. აქედან გამომდინარე, გირჩევთ ამას დიდი ყურადღება მიაქციოთ. მონტაჟის დროს გამოიყენება დემბრამენის სამონტაჟო ქაფი. ასევე მონტაჟი ხორციელდება სამონტაჟო ანკერები, რომლის დროსაც არ ხდება პროფილის დახვრეტა. შესაბამისად, ნარჩუნდება მისი მთლიანობა და ჰერმეტულობა. აქვე მინდა აღვნიშნოთ, ჩვენი ტექნიკური სამსახურის თანამშრომლები პერიოდულად საქმიანი ვიზიტით სტუმრობენ უკრაინასა და პოლონეთს, სადაც ჩვენი პარტნიორი კომპანია ALUPROFIS წარმოადგენლები მათ ატრენინგებენ და მიღებულ გამოცდილებას უკვე ჩვენ სოფლში ჩვენ თანამშრომლებს უზიარებენ. აქ ჩვენი ბლოგი დასრულებულია. მე გემსიტობებით მომავალ შეხვედრამდე და ველი თქვენს მოსაზრებებსა და შეკითხვებს.